დღეს 11 ივნის წლის ყველაზე მნიშვნელოვანი სპორტული მოვლენა 23-მე მსოფლიო ჩემპიონატი იწყება. საფეხბურთო ისტორიაში პირველად 58 გუნდი მონაწილეობს და ფინალურ ეტაპს სამი ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა და მექსიკა უმასპინძლებს. თამაშები 16 ქალაქში გაიმართება. თემაზე დეტალურად სპორტის საკითხებში ექსპერტ და ჟურნალისტ გელა მეგრელიშვილთან ვისაუბრებთ. გამარჯობა, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ურმასი მადლობა პირიქით თქვენ რომ შესაძლოა მომიცით რომ კიდევ ერთხელ შევხვდეთ ჩემს ძვირფას ტელემაყურებს. რატომ არის ასეთი პოპულარული და მნიშვნელოვანი მოვლენა მსოფლიო ჩემპიონატი მთელს მსოფლიოში? ნინო, თქვენ ალბათ მოგესწრებათ რომ 35%-ზე მეტი სპორტით დაკავებული მიეწერება რო ითქვა ფეხბურთს და წარმოვიდგინეთ რომ სპორტის რამდენი სახეობა არსებობს მსოფლიოში და მათგან 35%-მდე სპორტში აქტიურ სპორტში ფეხბურთის მიმდევარი წარმოვიდგინეთ რამდენი უნდა იყოს. აქედან გამომდინარე სპორტის ყველაზე პოპულარული სახეობაა, რომელიც ალბათ საუკუნეებს ითვლის, გამომდინარე იქიდან რომ ფეხბურთი ალბათ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე პირველი სპორტის სახეობაა, რომელიც კი ოდესმე საერთოდ დაბადებულა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მოგეხსენებათ ინგლისია ფეხბურთის სამშობლო და იქ ძალიან ისტორიკოსები, მემატიანეები გვეუბნებიან რომ საუკუნეების წინ იყო შეჯიბრებები ფეხბურთში. საინტერესოა როგორ დაწესდა მსოფლიო ჩემპიონატი, რა ისტორია აქვს? სხვათა შორის ძალიან საინტერესო შეკითხვა. ფეხბურთის პირველი მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა 1930 წელს. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ გაცილებით ადრე სადღაც 26 წლით ადრე თუ არ ვცდებით 24 წლით ადრე დაიგეგმა მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება ფეხბურთში. მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატი არ ჩატარებულა ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ განაცხადი ვერც ერთმა ქვეყანამ ვერ წარმოადგინა. აქედან გამომდინარე, მე რო იტყვენ თავი მოება 1930 წელს და სტარტი მიეცა იმ დიდ სპორტულ საფეხბურთო ფორუმს, რომელსაც მსოფლიო ჩემპიონატი ჰქვია, თუმცა მაშინ ერქვა მსოფლიო თასი და პირველი მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა ურუგვაიში, სამხრეთ ამერიკაში და შესაბამისად გახდნენ ურუგვაელები პირველი მსოფლიო ჩემპიონები. მათ სხვათა შორის აი მას შემდეგ მხოლოდ 50 წელს ჰქონდათ ასეთი მიღწევა, 30-ში გახდა ურუგვაი, მერე 34-ში იტალია, მერე კვლავ 38-ში ისევ იტალია და მერე 50-ში ურუგვაი. ეგ და მერე მას შემდეგ ასეთმა ძალიან მდიდარი ტრადიციების მქონე ქვეყანამ ურუგვაიმ ვეღარ შეძლო სამწუხაროდ მსოფლიო ჩემპიონობის ტიტულის მოპოვება. მნიშვნელოვანი რატომ არის ფეხბურთი? ალბათ წეგან გითხარით რომ ყველაზე მეტი ადამიანია დასაქმებული ამ სპორტში და ალბათ ყველა ბავშვი თუ რა ვიცი მოხუცი თუ ახალგაზრდა თუ ნებისმიერი ადამიანი ფეხბურთს გაცილებით მეტად გულშემატკივრობს ვიდრე სპორტის სხვა ნებისმიერ სახეობას და ეს თავისთავად ცხადია, ალბათ ამაზეც მეტყველებს რომ ფეხბურთი ყოველთვის პირველი არის, იყო და ალბათ იქნება კიდეც. თქვენ როგორც ექსპერტ სპორტის საკითხებში რა მოლოდინი გაქვთ, რომელი გუნდები იქნებიან ფავორიტები? ნინო, მინდა გითხრათ რომ ძალიან რთულია ახლა ჩემ თავზე ასე ვთქვათ ვიტყვით ეს პასუხისმგებლობა და განვაცხადო ვთქვათ რომელი გუნდმა შეიძლება დაიკავოს პირველი ადგილი, ანუ გახდეს მსოფლიო ჩემპიონი. ნუ სავარაუდო ფავორიტებს შორის რა თქმა უნდა დასახელდეს საფრანგეთის ნაკრები, ასევე ესპანეთი, ინგლისი, პორტუგალია საოცარ ფორმაშია, მინდა გითხრათ წელს ეს გუნდი განსაკუთრებულ ფეხბურთს თამაშობს და სანაკრებო თვალსაზრისით ერთ-ერთი საუკეთესოა. ასევე რა თქმა უნდა ვერ ჩამოწერ ვერანაირად გერმანიის ნაკრებს, იგივე არგენტინის და ბრაზილიის ალბათ უნდა მიეკუთვნებოდეს იმ გრანთა შვიდეულს, რომლის ჩემპიონობასაც ველოდებით ჩვენ ყველანი, იმიტომ რომ არგენტინას ელემენტარულად თქვათ რომ ყავს მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი ლიონელ ანდრეს მესი, ასე რომ არგენტინის ჩამოწერაც ასე ვთქვათ ფავორიტობიდან ცოტა უხერხულია და არასწორი. თქვენი მოლოდინი რა არის ფინალში შეხვდებიან? მგონია და ალბათ ფეხბურთის გულშემატკივრთა ძალიან დიდი არმიაც დამეთანხმება იმაში, რომ თუ ბადეებში ასე ვთქვათ განთესვა როგორ ხდება ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დიდი ალბათობით ესპანეთის ან საფრანგეთის ნაკრები ერთ-ერთი უეჭველი უნდა გავიდეს და თუ ისე ინება წილის ხრამ რომ თქვათ ეს გუნდები ცალსაკებადეში მოხვდნენ, იქნება არაჩვეულებრივი შესანიშნავი ფინალი, რომელიც მაყურებელსაც აინტერესებს, ფეხბურთის გულშემატკივრას ზოგადად აინტერესებს, თუ ამ ნაკრებებს შორის რომელია უძლიერესი და
მე ვფიქრობ, რომ ესპანეთი და საფრანგეთი შემადგენლობის მხრივ იმსახურებენ ჩემპიონობას. თუმცა აი მე ერთ ხაზს უსვავ ერთ ფაქტორს, რომ ესპანეთი არის უფრო გუნდური მოთამაშე და საფრანგეთის ნაკრები ამ ჩემპიონატზე წარმოდგენილია როგორც უძლიერესი თავდასხმის ხაზი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ საფრანგეთს ყავს დემბილე, ეს ვინ არის მოქმედი მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი, რომელიც ჩვენ ხვიჩა კვარაცხელიას პარი სენ-ჟერმენში ერთ-ერთი რა თქმა უნდა მასთან ერთად ერთ-ერთი ლიდერია. იგივე დუე საოცარ ფორმაშია. იგივე წარმოიდგინეთ მბაპე, რომელიც რეალის ვარსკვლავია და იგივე ბარკოლაც. წარმოიდგინეთ და ნუ რო არაფერი აღარა ვთქვათ ოლისეზე, რომელმაც რა ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოს საფეხბურთო სამყაროს რაღაცა ისეთი შედევრები აჩუქა არაჩვეულები. მე ჩემი აზრით ოლისე იამალთან და კვარაცხელიასთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სეზონს ატარებს წელს. ხშირად მომისმენია ფეხბურთის მოყვარულებისგან, რომ მსოფლიო ჩემპიონატი არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სანახავი, იმიტომ რომ ძალიან კარგ ფეხბურთს თამაშობენ. არის თუ არა ეს ნამდვილად ასე? რა თქმა უნდა, თუ ადამიანს რამის შესაძლებლობა აქვს, რომ აჩვენოს და წარუდგინოს გულშემატკივარს, ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი. ჯერ გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ წეგანსვერებ ბრძანეთ 48 ქვეყანაა წარმოდგენილი მსოფლიო ჩემპიონატზე, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა მოვლენა. 4 წლის წინ კატარში 36 მონაწილეობდა. რა თქმა უნდა. ეს არის უპრეცედენტო მოვლენა, სხვათა შორის FIFA-მ უფრო სანახავი გახადა მეტად ფეხბურთი. მე როგორც ახლა ფეხბურთში სულ მცირედი მაინც ჩახედული, ვიტყვი რომ ჯანი ინფანტინოს FIFA-ს პრეზიდენტად მოსვლის შემდეგ ფეხბურთში ძალიან ბევრი რამ დადებითი მიმართულებით შეიცვალა და ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი იმისა, რომ მაყურებელმა გულშემატკივროს ფეხბურთი რეალურად არის ადამიანისთვის შექმნილი, რომ ადამიანმა უგულშემატკივროს ფეხბურთს, აი ამ სპორტის ყველაზე პოპულარულ სახეობას და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე მეტი ტელეტრანსლაცია, ყველაზე მეტი ტელერეპორტაჟი ახლა წარმოიდგინეთ, გადის ამ ფეხბურთის ორგანოებზე, რომლებიც აკეთებენ შესყიდვას. ახლა ძალიან მივესალმები და ძალიან მიხარია, რეკლამას არ უკეთებ ნამდვილად რუსთავ იორს და სეტანტას, რომ ჩვენ ქართველებს მოგვცა შესაძლებლობა, რომ თავიდან ბოლომდე 104-ვე მატჩის პირდაპირ ტრანსლაციას ვადევნოთ თვალი და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ფუფუნებაა. და ბოლოს საინტერესოა მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებულს რა პრიზი ელის? გარდა იმისა, რომ მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებულ გუნდს ეკუთვნის ძალიან ბევრი რამ. ჯერ FIFA-სგან, ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაციისგან მე მართლა არ მაქვს ეგ ინფორმაცია, იღებს კოლოსალურ თანხებს. ძალიან დიდ თანხებს იღებენ თვითონ ფეხბურთელები, სამხედრო შტაბი, მომსახურე პერსონალი და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი პრიზი არის ნიკეს ოქროს ქანდაკება, რომელიც 9 კილოგრამს იწონის, თუ არ ვცდები. ადრე ვარაუდი იყო, რომ ცოტა მეცაც იწონი და 14 კილოგრამამდე მე ცოტა შეამცირეს, ნუ მოკლედ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ეს არის სახელმწიფოს ჯილდო, რომელიც ადასტურებს ქვეყნის, ასე ვთქვათ, პრესტიჟს, ქვეყნის რაღაცა, რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, არგუმენტს, რომ ის არის მსოფლიოს საუკეთესო ნაკრები გუნდი. წარმოგიდგენიათ, რომ მანამდე ხდება ჩვეულებრივი შეხვედრები, არის ამხანაგური მატჩები, არის ევროპის ჩემპიონატი, არის ვთქვათ რაღაცა 1000 გათამაშებები, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატი არის ყველაზე უმაღლესი, ასე ვთქვათ, საფეხბურთო ტურნირი, რომელიც არკვევს თუ კონკრეტული დროისთვის ვინ არის 4 წლის განმავლობაში მაინც მსოფლიოს საუკეთესო ნაკრები და ეს აი ამ ნაკრები, აი ამ ტიტულისთვის იბრძვის წარმოგიდგენთ 48 ქვეყანა. იმედი ვიქონიოთ, რომ მომავალში საქართველოც მიიღებს მონაწილეობას მსოფლიო ჩემპიონატში. თქვენ შაქარი, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ 1930 წელს გაიმართა პირველი მსოფლიო ჩემპიონატი და 2030-ში ხდება 100 წლის იუბილე, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატების ჩატარების იდეა წარმოშვა თავიდან პიერ დე კუბერტენმა, თუ არ ვცდები, ეს იყო FIFA-ს პირველი პრეზიდენტი. ხო და ეხლა 100 წლის იუბილეზე საქართველოს ნაკრების მონაწილეობა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასიხარულო. ალბათ ისტორიაში არ იყო ხო პრეცედენტი, არ ყოფილა რომ საქართველოს მიუღია. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ძალიან ბევრი შეიძლება არის ის, რომ საქართველოს ნაკრები ახლოსაც კი არ სამწუხაროდ, ახლოსაც კი არ ყოფილა იმ სანუკაროსნებასთან, რასაც მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილეობა ჰქვია. ჩვენ ასეთი
შანსი მივიღეთ მხოლოდ ევროპის ჩემპიონატზე, სულ რაღაც 2 წლის წინ, როდესაც გერმანიაში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ითამაშა და სხვადასხვა ძალიან ვიტყვი რომ ძალიან ღირსეულად, ძალიან წარმატებულად ჯგუფიდან გავედით და შემდეგ დავმარცხით მომავალ ჩემპიონებთან, ასე რომ მადლობა ასეთი საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ, რომ შესაძლოა მომისეთ კიდევ ერთხელ მოფერებოდი ჩემს ძვირფას ტელემაყურებელს და გვესაუბრა ყველაზე მნიშვნელოვან სპორტულ მოვლენაზე, რასაც ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატი.